პოლიტიკურ და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ნატოს გემდივნის თანაშემწის მოადგილე და კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში საგანგებო წარმომადგენელი ხავერ კოლომინა საქართველოში ვიზიტისა და გამართული შეხვედრების შესახებ სოციალურ ქსელში წერს. ძალიან კარგი მოლაპარაკებები მქონდა საქართველოში სალმე ზურაბიშვილთან, შალვა პაპუაშვილთან, ილია დარჩიაშვილთან, თავდაცვის სამინისტროსა და ოპოზიციასთან. განვიხილეთ ნატო საქართველოს თანამშრომლობა, ვილნიუსის სამიტი, ძალისხმევის გაორმაგების საჭიროება, რეფორმების, დემოკრატიული სტანდარტების და უკრაინისთვის მხარდაჭერის გაგრძელების კუთხით. ნატო საქართველოსა და მისი ევროატლანტიკური მისწრაფებების ერთგულია, წერს კოლომინა Twitter-ში.